ბათუმის საზღვაო საინჟინრო სასწავლებელ ანრიში ინტელექტუალურ თამაშებში რასადროდის შიდა ჩემპიონატი ჩატარდა. შეჯიბრებაში უმაღლესი სასწავლებლის სხვადასხვა ფაკულტეტის სტუდენტებისაგან დაკომპლექტებული 7 ხუთკაციანი გუნდი ჩაერთო. კითხვები საზღვაო თემატიკასა და საქართველოს ისტორიას მოიცავდა. გამარჯვებული გუნდი სასწავლებლისაგან დასაჩუქრდება. შედის სულწოდა 10 პროგრამა დაწყებული საზღვაო საქმიდან დამთავრებული საქართველოს ისტორიამდე. დღეს ამ შეჯიბრებაში მონაწილეობს 7 გუნდი. ეს ყველა ჩვენი სასწავლებლის სტუდენტებია, როგორც ბაკალავრიატის სტუდენტები, ასევე პროფესიული განათლების სტუდენტები. რა თქმა უნდა, გამარჯვებულები დაჯილდოვებიან ფულადი საჩუქრებით და სიგელებით. მთლიანად ამ გონიერებას ავაფინანსებთ ჩვენ თვითონ. თემატიკა დღეს შერჩეული არის ზოგადად საზღვაო, როგორც საზღვაო სფეროდან, ასევე სოციალური შემეცნებით მეცნიერებიდან. დღევანდელი ინტელექტუალური თამაში გვეხმარება აზროვნების განვითარებაში და ასეთ სახის თამაშებზე ადაპტაციის გავლაში.